ზეპირად დავდივართ, ყველას გვეჩქარება, კანონი არავინ არ იცის, მოგვივა ავარია, მაშინ ვაიმე, მაშინ ვაიმე, ესა, ისა, ისა. არის ეგეთი წესი. შენს წინ მიმავალ მანქანასთან, რაც ეხლა ჩვენ წავიკითხეთ, კანონი, იმ კანონიდან უნდა გამოვიდეთ, ხო ეგრეა? სანამ კანონს ვისწავლიდით, არ ვიცოდით. ეხლა გოიმები ვიყავით. ეხლა კანონში რო წერია, ეხლა მოდი განვმარტოთ რას ნიშნავს ის ორი წამი, რაც 860 ბილეთშია. უყურე რას გეუბნება? შენს წინ მიმავალ მანქანასთანო, კანონი გეუბნება, ეგრე არ გეუბნება კანონი? შენაო დასახლებულ პუნქტშიო. დასახლებულში რამდენია სიჩქარე? 60. უნდა დაიკავო დისტანცია, ესე იგი დადგენილი სიჩქარის ნახევარი სიდიდის ტოლიო. ჩემი ბრალი ხო არ არის? კანონი ამბობს. 30 კილომეტრი, 30 მეტრი დაიკავე. სხვა თემაა, გასაგებია, რომ შენ ამ 30 მეტრს რო დაიკავებ, აი აქედან ხალამპრე გამოვარდება, ჩაგივარდება აქ, ჩაგიხტა. მაგრამ რო ჩაგიხტა და შენ თუ ამას წაეჯახე, მოვა ეს პატივცემული პატრული, გეტყვის ძმაო, თუ დაო, შენ რო დაეჯახეო, შენ ტყუილი ხარ, რომ დისტანცია არ გქონდაო. შენ კი გქონდა დისტანცია, მაგრამ არ გინდა ეხლა აქ ამტკიცო. დამტკიცების მეორე სერია იწყება, კამერებია, მაღაზია, სუპერმარკეტი, რაღაცა, ისა, ისა და ეგ სხვა თემაა. ჩვენ განვმარტავთ ეხლა რამდენი უნდა იყოს. ეხლა ეს 30 მეტრი საიდან მოდის, მოდი ეგ ვთქვათ. კანონი მეცნიერები საიდან ამტკიცებენ? უყურე საიდან მოდის. 60 კილომეტრით მოძრავი ავტომანქანაო, ავტომობილებიო. ერთ წამშიო გადისო დაახლოებით 16 მეტრსო, გაიგე? ანუ თუ შენ 60 კილომეტრით მოძრაობო და ბილეთში გეუბნება იქა, ხო გვაქვს ორ წამზე ნაკლებიო, ხო? ეგრე არ არის? ეგრეა. უყურე, ესე იგი ორი წამის 16 მეტრი ხო არის 32 მეტრი. აი შენი 30 მეტრი. 32 არ დაწერეს, 30 საშუალოდ 30 მეტრი გიანგარიშეს. ანუ ორი წამი გინდაო, შენ რო 60 კილომეტრით მოძრაობ, რომ აი აქედან ამ მანქანას დაეჯახო. 60 კილომეტრით მოძრაობის პირობებში, გესმის? შენ თუ 60 კილომეტრიანზე შემოძრაობ 100 კილომეტრით, ორი წამიც აღარ ღშველის, ეგრევე შეაწყდები თვალის დახამხამებაში. ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა ეს ოთხი ბილეთი თეორიაში რაც არის იქა, ორი წამი, სამი წამი, ექვსი წამი და ცხრა წამი, უნდა კარგად შევითვისოთ, რომ გავითვალისწინოთ დასახლებულ პუნქტში, შრალამინდში, დასახლებულ პუნქტში სველამინდში, მერე დაუსახლებელ პუნქტში ტრასაზე მშრალამინდში და დაუსახლებელ პუნქტში სველამინდში. ეგ ორი წამი, სამი წამი, ექვსი წამი, ცხრა წამი, აი ამ დასახლებული და დაუსახლებელი პუნქტების მშრალ და სველამინდებზეა მოცემული მეცნიერული გათვლებით, რასაც უმაღლესებში ასწავლიან, მაგრამ ჩვენ ეს ბილეთებში ესე გვექნება. კარგია? კი. სერიოზულად? სერიოზულად გისმენდი.